შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე არჩილ თალაკვაძე და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა რიჩარდ ნორლანდმა ქართველი პოლიციელი ქალებისთვის ლიდერების უნარის განვითარების კურსები გახსნეს. ეს სასწავლო პროგრამა შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ არის დაფინანსებული და მას სახელმწიფო ანტინარკოტიკული და სამართალდამცავ ორგანოებთან ურთიერთობის საერთაშორისო ბიურო ახორციელებს. კურსები მიზნად ისახავს ხელი შეუწყოს საქართველოს ცენტრალურ და რეგიონულ სამართალდამცავ სტრუქტურებში პოლიციელ ქალთა ჩართულობასა და კარიერულ ზრდას. ვფიქრობ, რომ ეს პროგრამა მისცემს კიდევ მეტ შესაძლებლობებს ქალ პოლიციელებს, რომ ისინი ჩაერთონ სხვა მნიშვნელოვან ფუნქციებში პოლიციის საქმიანობის და ასევე მიიღონ მონაწილეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესშიც. ტრენინგს საფუძვლად უდევს ის გამოცდილება, რომელიც მივიღეთ ბოლო 4 წლის განმავლობაში ჩატარებული კონფერენციიდან, რომელიც თავს უყრის ქალ პოლიციელებს რეგიონის ყველა ქვეყნიდან. გამოცდილება გვიჩვენებს, რომ გამოცდილი და ნიჭიერი კადრები, ქალი პოლიციელების შეკრება და მათი დაწინაურება მენეჯმენტის საფეხურზე არის უფრო ეფექტური. მსგავსი გამოცდილება გვაქვს ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. იმედი მაქვს, რომ ტრენინგი ღირებული აღმოჩნდება ყველა მონაწილისთვის. დიდი მადლობას მოვახსენებ სამინისტროს თანამშრომლობისთვის.